ძვირფასო მამაკაცო. როგორ მივხვდეთ ქალს? ჭიქით ხელში ჩვენგან რა უნდა? მოძრაობების მიხედვით. ნებისმიერი მოძრაობა ჟესტიკულაციით გამოხატავს სხვადასხვა სურვილებს ქალების შემთხვევაში. აი დავუშვათ, ქალი თუ გვიზის ან სუფრის ბოლოში, ან ცოტა ახლოს და ჩვენ მეუბნებით გაგიმარჯოთ. ქალს აქვს სამი პასუხი. ერთი არის, რომ გაგვიმარჯოს. ამ შემთხვევაში უბრალოდ პასუხობთ, ანუ გაგვიმარჯოს, ნახეთ, ჭიქას თუ სახეს არ აცილებს. გამიგე? ამ შემთხვევაში პირად სივრცეში არ შემოყავ ხარ. გაგვიმარჯოს, აქ დააფიქსრი, ანუ ზღვარი გაავლო, რომ მხოლოდ გაგვიმარჯოს. ეს არის პირველი შემთხვევა. თუ გააკეთა, რომ გაგვიმარჯოს, ნახეთ, აქ უკვე კუთხე გაგვიკეთა, რომ უფრო მეტად შეგვიძლია რაღაცეებზე საუბრის, გამიგე? ესე იგი გვაქვს გაგვიმარჯოს, ჩვეულებრივი და გაგვიმარჯოს, ცოტათი შემოგიშვა. მაგრამ მესამე არის ყველაზე რთული და ძალიან მნიშვნელოვანი ჭიქით ჟესტიკულაციის ამბავი. მესამე ამ შემთხვევაში არის გაგიმარჯოთ ეუბნებით, ხო, და ის თუ პასუხობს გაგვიმარჯოს, ნახეთ, აი ჩატეხა. გამიგე, არა თუ სახეს ააცილა ჭიქა, ზევით წავიდა უკვე. აი ეს თუ გაგიკეთა ქალმა, იქ უკვე დაგენძრა და უნდა გაასწრო. თორე ის ღამე კარგად არ დასრულდება. ასე რომ გაგიმარჯოთ.